ყველაზე უფრო უკეთესი თვით გამოხატვის საშუალებაა. ასე უკეთესად გამოვხატავ, რასაც ვფიქრობ, რაზეც მაქვს რეფლექსია, როგორც აღვიქვა გარე სამყაროს რამზე. ყველაფერია ჩემთვის ხატვა. მიკროსამყარო, რომელიც სტილოზე ფორმებად და ფერებად გარდაიქმნა და ყველაზე დაფარულ შრეებში გამოგზაურებს, მხატვრის ავტობიოგრაფიულ ნამუშევრებშია გადმოცემული. ქეთი ბენაშვილის პერსონალური გამოფენა, სახელწოდებით „მე განსვლა“, ორ სერიას აერთიანებს, რომლებსაც ის ბოლო სამი წლის განმავლობაში მუშაობდა. სერიაში შრეები მხატვარი მინიმალისტური ფერების პალიტრით გარესამყაროს ადამიანზე ზემოქმედებას გუჩვენებს. როგორ ილექება ყველაფერი ჩვენში და რა ფორმას იძენს? სერია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება კი თვით დაკვირვების შემდგომ პერიოდს ასახავს. გამუდმებულ სწრაფვას ახალი სააზროვნო სივრცეებისკენ, უკეთესი მეს შესაქმნელად. ეს მარტო ჩემთვის არ არის, ეს ჩემს პირად ემოციებზე ეს გამოფენა. აქ არის პატარა ველი, სადაც გამოფენაზე მოსული ნახველი შეძლებს, რომ საკუთარ შრეებში ჩავიდეს და საკუთარი უკეთესი მიემოწევნოს. ლაკონიური სტილი მაქვს ჩემი აზრით, რაღაც მინიმალისტური, ფერებიც შედარებით შეზღუდულად, ვიდრე ფერწერაშია ხოლმე ზოგადად, იმიტომ რომ გრაფიკოსი ვარ და შესაბამისად ეს აისახება ამ ყველაფერზე. ფენაზე წარმოდგენილი 20-მდე ნამუშევარი ტილოზე აკრილის და ზეთის საღებავებით და ნახშირით არის შესრულებული. ფერწერული ნამუშევრების გარდა, დამთვალიერებელს მხატვრის მიერ შექმნილი საინტერესო ჩანახატების და კოლაჟების ნახვა შეეძლება. ეს მის ძიების პროცესია, ასე ვთქვათ, და ჩვენი გალერეისთვის მისი აღმოჩენის ადგილი, როდესაც მასვე სტუმრეთ სახელოსნოში, აღმოვაჩინეთ გარდა გრაფიკული და ფერწერული ნამუშევრებისა, კოლაჟები, ილუსტრაციები, რაც ძალიან საინტერესო იყო. თქვათ, ქეთის როც თავის განსაკუთრებული ხედვა აქვს, რაც აქ ყოფ ნამუშევრებში ჩანს, ყველას შეუძლია სრულიად უფასოდ ეს სტუმროს და დაათვალიეროს და გაიცნოს ეს საოცარი მხატვარი. გალერეა 900 საგამოფენო სივრცე. ქეთი ბენაშვილის პერსონალურ გამოფენას „მე განსვლა“, რომელიც ადამიანის შინაგან სამყაროს და ცვლილებებისკენ სწრაფვას საინტერესო ფორმით გამოხატავს, თვის ბოლომდე წარმოგვიდგენს.